ველური ბუნების ეროვნული სააგენტო აგრძელებს პროგრამას, რომელიც ეხება მდინარეების დათევზიანებას ადგილობრივი კალმახის სახეობებით. როგორც წესი, დათევზიანება ხდება დაცვის ქვეშ აყვანილ ტერიტორიებზე ან უბრალოდ დაცულ ტერიტორიებზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიმყოფებით საირმეში, განთქმულია აქაურობა მდინარეებით, უხვწყლიანი ჩქერებით, ღელეებით. სამწუხაროდ 30 წელი ისე მიმდინარეობდა მთელ ქვეყანაში, რომ ჩვენ ბუნებას პრობლემები შეექმნა, ფაუნის სახეობებს და აგერ ენთუზიაზმი და ინიციატივა, რომელიც გამოიჩინა სალიცენზიო მეურნეობის ხელმძღვანელობამ, დღეს დაგვირგვინდა პირველი ნაბიჯით, კერძოდ მდინარის კალმახის მოშენებით.